ხელი რო გაუსვათ არაფერი, მაგრამ მეორე მხრიდან თუ ხელი გაუსვით, როგორც ბრიტვ ეგრეა რა, ხორცებს ამოგაგლიჭავთ, ასე რომ თუ ეს თოფი გაქვთ და ხელში ჩაგივარდათ, იცოდეთ რომ აი ეგეთი რაღაცა ხარვეზი აქვს. რატო აქვს არ ვიცი. აკეთებ ამოძაღლიშვილო, ხო? მალე კარგად გააკეთე. კაი. აი ეს დეტალი, რომელიც იცავს სასხლეტს, პლასმასისა აქვს. აი ეგ ღილაკიც უკან დამობრუნებული პლასმასისა აქვს. მეტი ამას აქ არაფერი მაიცა, მოდი გადავტენოთ. შენ მაგაში უყურე. აი ეგ აქვს ბერკეტი. ტყვია სალულ იმაშია, რა ქვია, არხში ამოღება გინდათ. მეორე ტყვია რო არ წაიღოს, ბერკეტს მიაწვევით და ამას გამოწევთ და გადმოიღებთ ტყვიას, ისე რომ მეორე ტყვია მერე პირში იმაში, რულის არხში აღარ წაიღოს. დანარჩენი ამას არაფერი ზიზილპიპილები არ უყენია. ხო, კიდე არ მომწონს მეთქი, მაგრამ არ ვიცი ეხლა გემოვნების ამბავი აი ეს პრიალა ეგ არ მომწონს რა. პრიალა დეტალები იარაღზე საერთოდ მონიკელებულია თუ ფოლადია ესეთი არ ვიცი, მაგრამ ჭყვიალებს რა, აი შემილია რომ რავი კამერასაც მივონათო ჭყვიალებს. ასე რომ რაღაც ეგეც არ მომეწონა. უკან ტრადიციულად აქვს ძალიან მაგარი კაუჩუკი, ზემოთ შემაგრებული აქვს, ეს მომწონს, იმიტომ რომ იარაღის მომარჯვების დროს ეს შემაგრებული ადგილი ტანსაცმელზე სრიალებს.